საღამომშვიდობისა. მოგესალმება ტელეგადაცემა პროცესი და მე მისი წამყვანი ჟურნალისტი ზურაბ დვალი. საქართველოში ბოლო დროს ძალიან გავრცელდა სატრანსპორტო საშუალებების სხვა პირზე მიქირავების პრაქტიკა. რას იზამ ბევრი ოჯახისათვის ეს არსებობის ერთადერთი წყაროა. ამ საკითხსაც არა მარტო წინდახედულობა, არამედ კანონის სათანადო ცოდნა სჭირდება, რათა თქვენც იმ სიტუაციაში არ აღმოჩნდეთ, რომელშიც ჩვენი დღევანდელი ისტორიის გმირები ჩავარდნენ. მოკლედ ჩემო მალხას ყველაფერი გავაფორმეთ. შეგიძლია ხვალიდან საქმეს შეუდგე. გაიხარე ჩემო ნიკო, მე მგონი შენ ციხეირებ და მეც და დავისვენებ ამ ვალებიდან რა. ოღონდ ხომ იცი, მაღაზია მთელი ჩვენი ოჯახი აწყვეტილი იცი. ამ მიკროავტობუსის ფულის გულისთვის 3 წელი საბერძნეთში ვიყავი გადახვეწილი. ოჯახს მონატრებული, ბავშვებს მოწყვეტილი, ვიღაც ოხრებს და უპატრონოებს უვლით, იცი? რასიზა. ცითრა, უკვე ყველაფერი შევთანხმდით. თვეში 500 ლარს გადაგვიხდი. კი ბატონო. 3 წლის მერე მანქანა თქვენი დარჩა. კი ბატონო, ყველაფერი გასაგებია ხალხო. კი ბატონო. ხომ იცი ჩემო კარგო, თვის რომელიმე კონკრეტული რიცხვი ავარჩიოთ და იმ კონკრეტულ რიცხვში მოგვიდა 500 ლარს. მე მგონი ურიკო წინადადება არ არის. აუცილებლად ხომ იცით ხალხო, რომ ჩემგან ღალატი არ იქნება, როგორ პატივცემ თქვენ ოჯახს, ხო იცით როგორ მიყვარხარ. არანაირი ღალატი არ იქნება. ასე კარგ ვარიანტს მე მგონი იშვიათად თუ იშოვე. თან იმუშავებ, ფულსაც გააკეთებ და დროთა განმავლობაში მანქანაც დაგრჩება. ბოლოს და ბოლოს მეზობლები არა ვართ? მგონი რომ ჩხუბი არ მოგვივა, ხო? რა მიქენი ბიჭო ეს სიჩენელი მანქანა როგორ გამიყიდე, როგორ მითხარი? ჩემთვის არ უნდა გეკითხა? გაჩუმდი სირცხვილია დამალაპარაკე ერთი. სირცხვილი, რა არის სირცხვილი? ფული დავარქვი, იმას თუ ვალი არ დაუბრუნე. რას გაკივიხარ, კალო? რას გაკივიხარ? თუ რამე გაქვს საქმელი, სახში შემოდი და აქ ვილაპარაკოთ. ჩემს მანქანას რომ მყიდი, მაშინ რატომ არ დავიტახეს ალაპარაკო? აი, გაჩერდი კაცო. მე შეგიჩვენებს ეს ყველას გავაგები და რაც გამიწევს. კაცების საქმეში რატო ერევი, ჰა? რატო ერევი კაცების საქმეში? თუ რამე გასარკვევია, მე და ნიკო გავარკვევთ ყველაფერს. გაჩუმდი დამალაპარაკე კაცთან. მალხას თვეში 500 ლარი უნდა გადაგეხატა ჩვენთვის. მე არ გაძლებდი? აბა 2000 ლარი ვინ მოგცათ? ხო, კარგი ხო, გასაგებია 4 თვის რომ მოიტანე ვიცი, მაგრამ 3 თვის რომ კაპიკი არ მოგიტანია. მეზობლებო, თქვენ კიდევ ბევრი არავინ არ იცით. მომაჩვილა, ვალი თავის დროზე არ მოიტანა. მე ადგა და ჩემი მანქანაც გაყიდა. კალო, მეტი საქმეა, არა გაქვს? ო რა, დავთავ. ჩემთვის ეს იმართე რომ არ ეთქვა, მე დღემდე ვერაფერს ვერ გავიგებ. კალო, მეტი საქმეა, არა გაქვს? რო გაგიგდია ეგენა დაგვაცადე ბატონო კაცებს ლაპარაკი, რო გაგიგდია ეგენა ვინ არის ეს? შენ ჩემცოს რას უბედავ? ტყუის ამბობს თუ რა, მოგაქირავე ძმაო მანქანა მოგაქირავე. ხო, მერე? თვეში 500 ლარი უნდა გეძლია ჩვენთვის, უნდა გეძლია. ხო, მერე? რამდენჯერ მომეცი? 4 ჯერ. თანაც ხელშეკრულების მიხედვით თქვენ მანქანის გაყიდვის უფლება არ ქონდათ. დაფარე ვალი. არა. ნიკო, შენც ხომ კარგად იცი რომ ბოლო 3 თვე საერთოდ არ მიმუშავია. არც ცხენია ბიჭო. მატორმა დაასტუკა ხალხო. აი ამას რომ უთხარი, რა ჩემი საქმეაო? იმ მანქანის გაკეთება კიდე იმ ხელაფული მიჯდებოდა რომ ახალ მანქანას ვიყიდი. ხალხო, თქვენც ხომ კარგად გახსოვთ რომ ბოლო 3 თვე ეზოში ეგდო მანქანა გაუძრევლად. მე რა არ მინდოდა მუშაობა? გაყიდვას თუ აპირებდი, რატომ დამიმალე? მე რა დაგიმალე, ვერ ხედავდი კლიენტები რომ შემოდიოდნენ ეზოში. მე რამდენად გაყიდე? 2000-ად? ჩემი მანქანა 4000 დოლარი ყიდა. ღირდა, სანამ მატორი დაასტუკებდა, ღირდა. კარგი ბატონო, გაყიდე. მე ჩემთვის ფული არ დამოგეცა? ნიკო, 2000 დოლარი ხომ მოგიტანე? მოგიტანე 2000 დოლარი. ხალხო, ისიც უთხარი, დანარჩენს ნენდელა გადაგიხდი მეთქი, მაგრამ აი მან იქ რო დგას, ისეთი ისტერიკები ატეხა, რომ ძლივს გავასწარი. თქვენ ვალს სრულად მიიღეთ. როდის ბატონო, როდის ჩვენ ახლა გჭირდება? ახლა არ მაქვს ბატონო ეს ფული, არ მაქვს. საიდან გექნება? საიდან? შენი ცოლშვილი ბაზრობაზე დადია ბატონო და მოსძიდეს თემი ბაზრობა. უნახავმა რა ნახაო, ამაზია ნათქვა. ამას უყურ ერთი. ჯერ ერთი კაბა არ ქონდა და დღეს შრიც იცრი. რემს ურჩავ, კალო. მე შენ მოგცემ ქალოს. აი თუ რემს ვროშავ, ჩემი 2000 მომიტანია. ახლა არ მაქვს, გაიგე, არ მაქვს. ახლა არ ქონია. აი ხო, გაჩერდი და მოკლედ მალხას ერთ კვირაში 4000 დოლარს მომიტა. ერთი დღეც რომ დააგვიანდეს, იცოდე სასამართლოსთან მოგიწევს პასუხის გაცემა. რას მემუქრები, არ წვენია? ყურებზე ხახვი არ დამაჭრა. 100 არა? ხო, 100.
მე შეგიჩვენებ ფეის. ნიკო კეკელიამ პროკურატურას არჩილით მიმართა. მან ასეთი გზით გადაწყვიტა მეზობელთან ურთიერთობის გარკვევა. სხდომა სულ რამოდენიმე წუთში დაიწყება, მოდით ერთად დაველოდოთ ამ სასამართლოს გადაწყვეტილებას. გთხოვთ აბრძანდეთ სასამართლო მოდის. გამარჯობათ, დაბრძანდით. სხდომა გახსნილად ცხადდება. განიხილება სისხლის სამართლის საქმე განსასჯელ მალხაზ გოგიბერიძის მიმართ. სხდომის მდივანს გთხოვთ მოგვახსენოთ სხდომაზე გამოცხადებულ პირთა შესახებ. დღევანდელ სასამართლოს სხდომაზე გამოცხადნენ პროკურორი იოსებ გოგოლაძე, დაზარალებული ნიკო კეკელია, ადვოკატი ნონა დევდარიანი, მოწმე ამირან დავითაშვილი და განსასჯელი მალხაზ გოგიბერიძე. გმადლობთ. ბატონო ამირან, სასამართლო გთხოვთ დატოვოთ სხდომის დარბაზი, თქვენი დაკითხვის დროისთვის დაგიძახებთ. პირველ რიგში გთხოვთ სხდომის დარბაზში მყოფ პირებს დაემორჩილოთ სასამართლოს კანონიერ მითითებებს. სხდომის დარბაზში წესრიგის დარღვევის შემთხვევაში სასამართლო უფლებამოსილია საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 201 მუხლის შესაბამისად გამოიყენოს დაჯარიმება 50-დან 500 ლარამდე, დარბაზიდან გაძევება ან დაპატიმრება 30 დღე-ღამემდე ვადით. საქმეს განიხილავს მოსამართლე მაია ჯვარშეიშვილი ალექსანდრე იაშვილის მდივნობით. ხომ არა გაქვთ აცილება სასამართლო შემადგენლობის მიმართ? მადლობთ. სასამართლო მიმართავს განსასჯელს. გთხოვთ აბრძანდეთ და მოგვახსენოთ თქვენი სახელი, გვარი, დაბადების წელი, თვე და რიცხვი. მალხაზ გოგიბერიძე, დაბადებული 1976 წლის 30 ოქტომბერს. ნასამართლები ბრძანდებით ბატონო მალხაზ წარსულში. არა, ნასამართლეობის არ მქონე. ბატონო მალხაზ, ჩაბარებული გაქვთ თუ არა საბრალდებო დასკვნის ასლი? დიახ, საბრალდებო დასკვნა ჩავაბარე. გასაგებია. თქვენ როგორც განსასჯელს უფლება გაქვთ მონაწილეობა მიიღოთ საქმის არსებით განხილვაში, მტკიცებულებათა გამოკვლევაში. შეგიძლიათ შუამდგომლობები განაცხადოთ, გაასაჩივროთ სასამართლოს მიერ მიღებული შემაჯამებელი გადაწყვეტილება. თქვენი უფლება ასევე გამოიყენოთ დუმილის უფლება, კითხვებზე არ გვიპასუხოთ. თანახმობ ბრძანდებით თუ არა თქვენი ინტერესების დაცვა განახორციელოს ქალბატონმა ნონა დევდარიანმა. მადლობთ. ხომ არა გაქვთ აცილება სახელმწიფო ბრალმდებლის მიმართ? არა. დაბრძანდით. სახელმწიფო ბრალმდებელს ხომ არა აქვს შუამდგომლობა ადვოკატის აცილებასთან დაკავშირებით? მადლობთ. სხდომაზე მონაწილეობს დაზარალებული ნიკო კეკელია. სასამართლო განგიმარტავთ, უფლება გაქვთ მონაწილეობა მიიღოთ საქმის არსებით განხილვაში, მტკიცებულებათა გამოკვლევაში. შეგიძლიათ შუამდგომლობები განაცხადოთ, მხარი დაუჭიროთ წარმოდგენილ სამოქალაქო სარჩელს, უფლება გაქვთ გაასაჩივროთ სასამართლოს მიერ მიღებული შემაჯამებელი გადაწყვეტილება. სასამართლო მოგმართავთ მხარეებს, ხომ არა გაქვთ წარმოსადგენის შუამდგომლობა საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 472 მუხლის შესაბამისად. არა, გასაგებია, მაშინ სასამართლო აცხადებს იწყება სასამართლო გამოძიება და გთხოვთ სახელმწიფო ბრალმდებელს წარმოგვიდგინოთ საბრალდებო დასკვნა. მადლობთ. მალხაზ გოგიბერიძეს დაბადებულ ქალაქ თბილისში 1976 წლის 30 ოქტომბერს ნასამართლეობის არ მქონეს ბრალიედება მასში რომ ჩაიდინა სხვისი მოძრავი ნივთის მართლსაწინააღმდეგო მითვისება, რომელიც იმყოფებოდა მის მართლზომიერ მფლობელობაში, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია. მალხაზ გოგიბერიძის მიერ აღნიშნული დანაშაულის ჩადენა გამოიხატა შემდეგში. მალხაზ გოგიბერიძემ 2008 წლის იანვრის თვეში დაზარალებულ ნიკო კეკელიასთან გააფორმა სანოტარო აქტი იჯარის ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც გოგიბერიძეს მფლობელობაში გადაეცა დაზარალებულის კუთვნილი Ford Transit-ის მარკის მიკროავტობუსი. გოგიბერიძეს დაზარალებულისთვის თვეში უნდა გადაეხადა 500 ლარი 3 წლის განმავლობაში. ამ ვადის გასვლის შემდეგ ავტომანქანა გახდებოდა გოგიბერიძის საკუთრება. საიჯარო ვადის, ანუ 3 წლის განმავლობაში ხელშეკრულების თანახმად განსასჯელს უფლება არ ჰქონდა გაესხვისებინა აღნიშნული ავტომანქანა. მიუხედავად ამისა, მალხაზ გოგიბერიძემ ამირან დავითაშვილს მესაკუთრესთან შეუთანხმებლად 2000 ამერიკულ დოლარად მიჰყიდა ხსენებული ავტომანქანა, ხოლო აღებული თანხა დახარჯა. დაზარალებულ სამქმედებით მიადგა 4000 ამერიკული დოლარის ოდენობის მატერიალური ზიანი.
ამ ქმედებით მალხაზ გოგიბერიძემ ჩაიდინა სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე ნაწილის გეკვე პუნქტით გათვალისწინებული დანაშაული. მადლობთ, დაბრძანდით. სასამართლო მიმართავს განსასჯელს. გთხოვთ აბრძანდეთ. ბატონო მალხაზ, ბრალდების მხარე მის მიერ შეკრებილ მტკიცებულებათა საფუძველზე თქვენ ბრალად გდებთ, რომ ჩაიდინეთ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე ნაწილის გეკვე პუნქტით გათვალისწინებული დანაშაული. სხვისი მოძრავი ნივთის მართსაწინააღმდეგო მითვისება, თუ ეს ნივთი იმყოფებოდა მიმთვისებლის მართსომიერ მფლობელობაში. მეორე ნაწილის გეკვე პუნქტით გათვალისწინებული მაკვალიფიცირებელი გარემოება გახლავთ ამ ქმედების შედეგად მნიშვნელოვანი ზიანის დადგომა. დანაშაული დადასტურების შემთხვევაში ისჯება ჯარიმით, ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 4-დან 7 წლამდე, თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ვადით 3 წლამდე. ბატონო მალხაზ, ცნობთ თუ არა თავს დამნაშავედ წარდგენილ ბრალდებაში და თუ ცნობთ რა ნაწილში ცნობთ? თავს დამნაშავედ არ ვცნობ, არავითარი დანაშაული არ ჩამიდანია. მადლობთ, გასაგებია თქვენი პოზიცია, დაბრძანდით. ბრალდების მხარეს გთხოვთ მტკიცებულებათა გამოკვლევის თანმიმდევრობა დავადგინოთ. შუამდგომლობ დაიკითხოს დაზარალებული ნიკო კეკელია. გასაგებია, მობრძანდით ბატონო ნიკო. გთხოვთ კათედრასთან დაიკავოთ ადგილი. ბატონო ნიკო, სასამართლო განგიმარტავთ, რომ უფლება გაქვთ არ მისცეთ ჩვენება საკუთარი თავის ან ახლო ნათესავის წინააღმდეგ. ვალდებული ბრძანდებით სასამართლოს მოახსენოთ სრული სიმართლე, რაც იცით ამ ფაქტთან დაკავშირებით. ცრუ ან ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენების მიცემისთვის დადგენილია პასუხისმგებლობა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით. ჩვენების მიცემამდე ფიცის ქვეშ უნდა დაგვიდასტუროთ, რომ გვეტყვით სიმართლეს, მხოლოდ სიმართლეს და არაფერ სიმართლის გარდა. გისმენთ. ფიცა ვილაპარაკოს სიმართლე, მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. მალხაზ გოგიბერიძეს კარგახანია ვიცნობ. ის ჩემი მეზობელია. 4 პატარა შვილი და მეუღლე ხავს. როცა მალხაზი უმუშევარი დარჩა, მე თავად შევთავაზეთ ჩემს კუთვნილ სამარშრუტო ტაქსზე მუშაობა. ცოტა ხანში მან ამანქანის გამოსყიდვა შემომთავაზა. მოვილაპარაკეთ და შევთანხმდით. თანხა და დრო, რომლის გადახდის შემთხვევაში მანქანა მისი გახდებოდა. შემდეგ ხელშეკრულებას გავაფორმეთ. ჩვენი შეთანხმების მიხედვით 3 წლის განმავლობაში მას ჩემთვის თვეში 500 ლარი უნდა გადაეხადა. ამ 3 წლის განმავლობაში მას უფლება არ ჰქონდა ჩემი ნებართვის გარეშე გაეყიდა ავტომანქანა. თავდაპირველად ის იხდიდა თანხას. გადახდილი აქვს 2000 ლარი. შემდეგ ფულის მოცემა შეწყვეტა. უამრავ პრობლემას იმიზეზებდა. სიმართლე გითხრათ, მისი ოჯახური მდგომარეობიდან გამომდინარე, მეც არ მოვითხოვდი ძალიან. ფიქრობდი, ადრე თუ გვიან მაინც გადამიხდის მეთქი. შემდეგ რამოდენიმე თვის მერე გაირკვა, რომ ჩემი კუთვნილი ავტომანქანა გაყიდა 2000 დოლარად. თანხა დღემდე არ მოუწიათ. ჩემი მანქანის საბაზრო ღირებულება 4000 დოლარი იყო. შესაბამისად, ამ თანხის ანაზღაურებას მოვითხოვ. დაასრულეთ ბატონო ნიკო ჩვენების მიცემა. დიახ. ბრალდების მხარეს გაქვთ კითხვები? დაცვის მხარეს გთხოვთ, გაქვთ კითხვები? გისმენთ. ითვალისწინებდა თუ არა თქვენ შორის დადებული ხელშეკრულება მანქანის დაზიანების შემთხვევაში მისი ანაზღაურების ხარჯებს და ვის უნდა ენაზღაურებინა ეს ხარჯები? არანაირი ხარჯების გადახდაზე ხელშეკრულებაში საუბარი არ ყოფილა. ჩვენ იმაზე შევთანხმდით, რომ თვეში 500 ლარი უნდა გადაეხადა. მანქანასთან დაკავშირებული ხარჯები მას უნდა გადაეხადა, რადგან შემოსავალსაც თვითონ იღებდა. გაცნობათ თუ არა მალხაზმა, რომ ავტომანქანის გაყიდვას აპირებდა, რადგან მისი შეკეთება ძალიან ძვირი უჯდებოდა. ჩემთვის მსგავსი არაფერი უთქვამს. თქვენ აჩვენეთ, რომ შემთხვევით შეიტყვეთ მანქანის გაყიდვის შესახებ. ადასტურებთ თუ არა, რომ გოგიბერიძემ სცადა თქვენთვის გადმოეცა 2000 დოლარი, რის მიღებაზეც თქვენ უარი განაცხადეთ, რადგან სრულ თანხას ითხოვდით. რა თქმა უნდა, არ ვადასტურებ. რატომ უნდა მომეთხოვა სრული თანხა, როცა თვეში 500 ლარი უნდა გადაეხადა? მიმართეთ თუ არა სასამართლოს იმის შესახებ, რომ გოგიბერიძემ დაარღვია ხელშეკრულების პირობები და მოითხოვეთ თუ არა ზიანის ანაზღაურება ან ავტომანქანის თქვენთვის დაბრუნება. მე მივმართე პროკურატურას. ვინაიდან გოგიბერიძემ ჩემი ნებართვის გარეშე გაყიდა ჩემი კუთვნილი ავტომანქანა.
განაეს დანაშაული არ არის? დაზარალებულთან შეკითხვები აღარ მაქვს. მადლობთ. დაბრძანდით ბატონო ნიკო. მადლობთ. გისმენთ ბრალდების მხარეს. ვიძახებ მოწმე ამირან დავითაშვილს. აქეთ მობრძანდით ბატონო ამირან. დაიკავეთ ადგილი კათედრასთან. თქვენი სახელი, გვარი და მისამართი მოახსენეთ სასამართლოს. ამირან დავითაშვილი, დაბადებული 1971 წლის 2 ოქტომბერს, ცხოვრები თბილისში, ნუცუბიძის ქუჩაზე 18 ნომერში. ბატონო ამირან, თქვენ მოწმის სახით დაიკითხებით განსასჯელ მალხაზ გოგიბერიძის ბრალდების საქმეზე. განგიმარტავთ, რომ უფლება გაქვთ არ მისცეთ ჩვენება საკუთარი თავის ან ახლო ნათესავის წინააღმდეგ. ვალდებული ბრძანდებით სასამართლოს სრული სიმართლე მოახსენოთ, რაც იცით ამ ფაქტთან დაკავშირებით როგორც მოწმე. ცრუ ან ურთიერთსაწინააღმდეგო ჩვენების მიცემისთვის დადგენილია პასუხისმგებლობა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით. ჩვენების მიცემამდე ფიცის ქვეშ უნდა დაგვიდასტუროთ, რომ გვეტყვით სიმართლეს და არაფერ სიმართლის გარდა. გისმენთ. ფიცა ვილაპარაკებს სიმართლეს, მხოლოდ სიმართლეს და არაფერ სიმართლის გარდა. მალხაზ გოგიბერიძესგან $2000 შევიძინე სამარშრუტო ტაქსი. მანქანას გაფუჭებული ჰქონდა ძრავი. ჯერჯერობით მანქანა ჩემს სახელზე არ გადმომეფორმებია. როდესაც დავაპირე, რომ გადმომეფორმებინა მანქანა ჩემს სახელზე, გავარკვიე, რომ მასთან რაღაც პრობლემები იყო მანქანასთან დაკავშირებით. გოგიბერიძესთან გაფორმებული მაქვს ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულება. გადახდილი მაქვს თანხა და ამჟამად მანქანის მფლობელი ვარ მე. დაასრულეთ ბატონო ამირან ჩვენების მიცემა. მადლობთ. გაქვთ კითხვები ბრალდების მხარეს? გისმენთ. გადმოგცა თუ არა რაიმე დოკუმენტი გოგიბერიძემ მანქანის გაყიდვისას? დიახ, მე მან მანქანის ტექპასპორტი გადმომცა. აღარა გაქვთ კითხვები? დაცვის მხარეს გაქვთ კითხვები? მადლობთ ბატონო ამირან, შეგიძლიათ დაბრძანდეთ. სასამართლო წინადადებას აძლევს განსასჯელს მისცეს ჩვენება წარდგენილი ბრალდების ირგვლივ. ბატონო მალხაზ, თუ რა თქმა უნდა ეს თქვენი სურვილია, თქვენ უფლება გაქვთ ჩვენება მისცეთ სასამართლოს. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ კანონით თქვენთვის მონიჭებული დუმილის უფლება. გისმენთ. მე თავს დამნაშავედ არ ვცნობ, არავის ქონების მითვისებას არ ვაპირებდი. ნიკო კეკელიასგან ნამდვილად ვიქირავე მიკროავტობუსი და ჩვენ შევთანხმდით, რომ 3 წლის განმავლობაში მე მას გადავუხდიდი 500 ლარს თვეში, ხოლო ამ ყველაფრის შემდეგ მანქანა მემრჩებოდა. პირობას ნამდვილად ვასრულებდი, სანამ მანქანა გაფუჭდებოდა. ხოლო როდესაც მანქანა გაფუჭდა, უბრალოდ ფიზიკურად იმდენად ძვირიჭდებოდა მისი გაკეთება, რომ აზრი არ ქონდა. ვიფიქრე მანქანას გავყიდი და ფულს ნიკოს მივაწვდი მეთქი. მანქანა ნამდვილად გავყიდე $2000 და ყველაზე მთავარი რაც არის ნიკოსთვის ნამდვილად წინასწარ ამ ყველაფრის შესახებ არ მიცნობებია. ფული ნიკოს მივაწოდე და მან ეს ფული არ გამომართვა. ახლა კი ამბობს ფული ჩემთვის არ მოუტანიაო, ნამდვილად წარმოდგენა არ მაქვს, რაში სჭირდება მას ეს ტყუილი. როდესაც ნიკოსთან მივედი ფულთან ერთად, კატეგორიული უარი განმიცხადა და მითხრა ასეთი რამ, რომ თვეში გადამიხდი ისევ 500 ლარს ან $4000 ერთდროულად მომცემო. ნამდვილად ვაღიარებ, რომ ეს თანხა მთლიანად ჩემი გასასტუმრებელია. უბრალოდ ვერ წარმოვიდგენდი ვალის გადაუხდელობა დანაშაული თუ იყო. მე ამ თანხას დღემდე ვაგროვებ, რომ ნიკოს მისი კუთვნილი წილი ვალი დაუბრუნო. არ ვიცი, ამ ყველაფრის შესახებ თვითონაც კარგად იცის. დაეცა და ცოტა ხანი რას გარბოდა ასე უცბად პროკურატურაში. რამდენ ხანს უნდა ხო, დაატოვებინე. ნიკო კარგად ხეირობდი, არა? ნიკო გადააგდე, ჩვენშვილებმა ჭამა არ უნდათ? კიდევ მე დაბრძანდით ბატონო ნიკო. დიდი გული. გადი, კაცო. ამ ხატუნს არაფერი. ბატონო ნიკო. აი ბატონო ნიკო, გთხოვთ დაბრძანდეთ და დაიცვათ დარბაზში წესრიგი. ბრალდების მხარეს გაქვთ კითხვები? გისმენთ. რა სახის ხელშეკრულება გააფორმეთ ავტომანქანის მესაკუთრესთან და რა ითვალისწინებდა ეს ხელშეკრულება? ჩვენ ნოტარიუსთან გავაფორმეთ ხელშეკრულება, რომ ნიკოსთვის 3 წლის განმავლობაში თვეში 500 ლარი უნდა გადამეხადა, ხოლო ამ ყველაფრის შემდეგ მანქანა მემრჩებოდა. და ქონდა თუ არა ამ ვადაში ავტომანქანის გასხვისების უფლება? ახლა ხვდები, რომ ნიკოსთან შეთანხმების გარეშე მანქანა არ უნდა გამეყიდა, მაგრამ უბრალოდ
ის გაფუჭდა და სხვა გზა არ მქონდა. აცნობეთ თუ არა მანქანის მესაკუთრეს რომ მანქანა გაფუჭდა? არა, არ მიცნობებია. რა მიზეზით არ გადაეცით ავტომანქანის გაყიდვის შედეგად აღებული თანხა მესაკუთრეს? ხომ გითხარით არ გამომართვა მეთქი. რით შეგიძლია დაადასტუროთ რომ ნამდვილად აპირებდით ამ თანხის მესაკუთრეზე გადაცემას? ესწრებოდა თუ არა ამ ფაქტს თქვენს გარდა ვინმე? ან ხომ არ შეადგინეთ რაიმე წერილობითი დოკუმენტი? არა, სამწუხაროდ ამ ფაქტს არავინ არ ესწრებოდა და არანაირი წერილობითი დოკუმენტი არ შემიდგენია. მას შემდეგ რაც თქვენ სცადეთ თანხის დაბრუნება დაზარალებულისთვის და როგორც თქვენ ბრძანეთ, მანის არ გამოგართვა. სცადეთ თუ არა მიგიღოთ რაიმე ზომები რომ ის თანხა დაგებრუნებინათ? ერთხელ მიუტანე ფული და არ გამომართვა უარი მითხრა, ხოლო მისმა მეუღლემ ისეთი ამბავი ატეხა, იქ მეორეჯერ ნამდვილად არ მივსულვარ. თქვენაც ხადებთ რომ გაქვთ ვალი დაზარალებულის და ამ თანხას აგროვებთ. შეგიძლიათ განუმარტოთ სასამართლოს რაში მოიხმარეთ მანქანის გაყიდვის შედეგად აღებული თანხა? თანხა ოჯახისთვის დამჭირდა და დავხარჯე, მაგრამ პირობას ვდებ რომ ნიკოს ვალს აუცილებლად გაუსტუმრებ. მადლობთ, მე შეკითხვები აღარ მაქვს. მადლობთ. დაცვის მხარეს გაქვთ კითხვები? ბრძანეთ. თქვენ დაზარალებულთან გააფორმეთ იჯარის ხელშეკრულება. აქვე აღიარებთ, რომ დაარღვიეთ ხელშეკრულების პირობები. გთხოვთ განმარტოთ, იყო თუ არა გაწერილი ხელშეკრულებაში ის პასუხისმგებლობა, რაც დაეკისრებოდა ხელშეკრულების დამრღვევ პირს? დიახ, რა თქმა უნდა, ხელშეკრულების დარღვევის შემთხვევაში ზიანი მე უნდა ამენაზღაურებინა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ ადამიანს ვალს აუცილებლად გაუსტუმრებ. განსასჯელთან კითხვები არ მაქვს. მადლობთ. დაბრძანდით ბატონო მალხაზ. სასამართლო აქვეყნებს საქმეში წარმოდგენილ მტკიცებულებებს, იჯარის ხელშეკრულებას, ავტომანქანის დოკუმენტაციას, საქმეში წარმოდგენილია განსასჯელის დახასიათებები. და მოგმართავთ კითხვით, ხომ არა გაქვთ შუამდგომლობა რომელიმე მტკიცებულების დაუშვებლად ცნობის თაობაზე? არა. მაშინ სასამართლო გადადის მხარეთა კამათზე და პირველ რიგში გისმენთ ბრალდების მხარეს. დასრულდა სასამართლო განხილვა განსასჯელ მალხაზ გოგიბერიძის ბრალდების სისხლის სამართლის საქმეზე. დანაშაული გათვალისწინებული სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის გექვე პუნქტით. სახელმწიფო ბრალდებას დადასტურებულად მიაჩნია განსასჯელის ბრალეულობა მისთვის ინკრიმინირებულ დანაშაულში. ამის მტკიცების საფუძველს გვაძლევს წინასწარი და სასამართლო გამოძიებისას შეკრებილ და გამოკვლეულ მტკიცებულებათა ერთობლიობა. რაც საკმარისია პირის დამნაშავე ცნობისთვის. კერძოდ ის ფაქტი, რომ განხორციელდა დანაშაული დადასტურებულია დაზარალებულისა და მოწმეთა ჩვენებებით, საქმეში არსებული წერილობით მტკიცებულებით, იჯარის ხელშეკრულებით. განსასჯელმა მიითვისა და შემდეგ გაყიდა დაზარალებულ ნიკო კეკელიას კუთვნილი ავტომანქანა, რომელსაც იგი კანონიერად ფლობდა. ბრალდების მხარე შუამდგომლობს სასამართლოს წინაშე ცნობილი იქნას დამნაშავე მალხაზ გოგიბერიძეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის გექვე პუნქტით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში. სასჯელის სახედ და ზომად დაეკისროს 5 წლით თავისუფლების აღკვეთა. მასვე დაეკისროს დაზარალებულისთვის მიყენებული ზიანის 4000 ამერიკული დოლარის ექვივალენტის ლარის ანაზღაურება. მადლობთ, დაბრძანდით. გისმენთ ბატონო ნიკო. სასჯელის ნაწილში პრეტენზია არ მაქვს. ფიქრობ სასამართლო ობიექტურად განსჯის და სასჯელსაც განუსაზღვრავს. მე ვითხოვ ჩემი ავტომანქანის საფასურის ანაზღაურებას. გასაგებია, მადლობთ, დაბრძანდით. გისმენთ დაცვის მხარეს. ბრალდების მხარეს არ ვეთანხმები და ვითხოვ ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი მალხაზ გოგიბერიძის მიმართ გამამართლებელი განაჩენის გამოტანას. სასამართლოს ხდომაზე ვერ დადასტურდა, რომ განსასჯელმა ჩაიდინა დანაშაული. სახეზეა სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობა, მხარეთა შორის არსებული იჯარის ხელშეკრულების პირობების დარღვევა განსასჯელის მხრიდან, რასაც იგი არც უარყოფს და მზადაა გადაუხადოს დაზარალებულს მანქანის ღირებულება. თანხა, რომელიც მას ხელშეკრულების დარღვევის გამო ვალა წარმოეშვა. აღნიშნულიდან გამომდინარე, დაცვის მხარე ითხოვს განსასჯელის უდანაშაულო ცნობასა და გამართლებას. მადლობთ, დაბრძანდით.
სასამართლო მიმართავს წინადადების განსასჯელ მალხაზ გოგიბერიძეს. თქვენ უფლება გაქვთ საბოლოო სიტყვის უფლებით ისარგებლოთ. გისმენთ? დიახ, ვეთანხმები ადვოკატს. მადლობთ, დაბრძანდით. სასამართლო ადგილზე თათბირით აცხადებს მიღებულ გადაწყვეტილებას. ცხადდება განაჩენის სარეზოლუციო ნაწილი. განაჩენი საქართველოს სახელით. სასამართლო მიხემძღვანელა საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 503, 509, 523 მუხლებით და დაადგინა. მალხაზ გოგიბერიძე ცნობილი იქნას დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე ნაწილის გექვეპუნქტით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და სასჯელის სახეთ და ზომად განესაზღვროს 4 წლითა და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა. მალხაზ გოგიბერიძეს დაეკისროს დაზარალებულისათვის მიყენებული მატერიალური ზიანის 4000 ამერიკული დოლარის ექვივალენტის ლარებში ანაზღაურება. სასჯელის მოხდა დაეწყოს დაკავებიდან. მის მიმართ გამოყენებული აღკვეთი ღონისძიება გაუქმდეს. განაჩენი შეიძლება გასაჩივრდეს გამოცხადებიდან 1 თვის ვადაში სააპელაციო სასამართლოში. ამით სხდომა დახურულად ცხადდება. დიდი მადლობა ქალბატონო მაია, რომ გამონახეთ დრო ჩვენთვის. სასამართლომ საკმაოდ მკაცრი განაჩენი გამოუტანა მალხაზს. რატომ მიიღეთ ასეთი გადაწყვეტილება? მინდა გითხრათ, რომ სასამართლო ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობდა მხოლოდ და მხოლოდ მოქმედი კანონმდებლობით. მალხაზს ბრალად ედებოდა მძიმე დანაშაულის ჩადენა. მითვისება ნიშნავს ამ ადამიანის კანონიერ მფლობელობაში მყოფი ნივთის უკანონოდ გამოყენებას. მალხაზმა მესაკუთრის თანხმობის გარეშე გაყიდა სამარშრუტო ტაქსი და აღებული თანხა მან საჭიროებისამებრ გახარჯა. ეს თავისთავად დანაშაულია. დაცვის მხარე მართალია გულისხმობდა, რომ ამ ადამიანებს შორის სამოქალაქო დავას უფრო ქონდა ადგილი, ვიდრე სისხლის სამართლის დანაშაულს, მაგრამ სასამართლო დაცვას ამ მსჯელობაში არ დაეთანხმა, იქედან გამომდინარე, რომ სხვისი ნივთის რეალიზაცია მესაკუთრის თანხმობის გარეშე გულისხმობს მითვისებას სისხლის სამართლის კოდექსით დასჯად ქმედებას. სასამართლომ სასჯელი განუსაზღვრა იმ სანქციის ფარგლებში, რაც გათვალისწინებულია ამ დანაშაულისთვის. მხედველობაში მივიღეთ ის გარემოება, რომ ბატონმა მალხაზმა არ აღიარა მის მიერ ჩადენილი დანაშაული, მან არც ზიანი აუნაზღაურა დაზარალებულს. ანუ მის მხარეს პრაქტიკულად არ არსებობდა დანაშაულის შემამსუბუქებელი გარემოებები, რაც საფუძველს მოგცემდა ყოფილიყავით უფრო ლოიალური სასჯელის დანიშვნისას. რამდენად მყარი პოზიცია ჰქონდა დაცვის მხარეს? ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმდენად რამდენადაც მე გეცდები საზოგადოებისთვის უფრო გასაგებად და მარტივად ავხსნა, რას ნიშნავს სასამართლოში საკუთარი ინტერესების დაცვა და წარმოჩენა. სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების პრობლემა დღეს და შესაძლებელია იგი დანიშნული სასჯელის ჯარიმის მოხდისაგან განთავისუფლდეს სრულად ან ნაწილობრივ ამ ვადის გათვალისწინებით, სწორედაც თავისუფლების აღკვეთის ადგილებში გატარებული ვადის გათვალისწინებით. სასამართლომ ჩათვალა, რომ ის ვადა, რაც მიხეილ არჩვაძემ გაატარა სასჯელ ახსნების დაწესებულებაში ოსრული კომპენსაცია, ესე რომ ვთქვათ, დანიშნული სასჯელისა და გაანთავისუფლა იგი სასჯელის მოხდისაგან. დიდი მადლობა განმარტებისათვის და იმედია სულმალი ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობთ ნახვამდის. დასრულდა დღევანდელი ტელეპროცესი. თუმცა ყველა მსგავსი ფაქტი ასე როდის სრულდება. იმედს ვიტოვებთ, რომ მიხეილ არჩვაძის ცხოვრებაში მსგავს ინციდენტს ადგილი აღარ იქნება. თქვენ კი გისურვებთ დაზარალებული ქალბატონის მდგომარეობაში არასოდეს აღმოჩენილობა. კარგად ზანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.